L'aris compensazione. Ai Akedan, Chaptuale, Samiatasi, Manamdem Koda, Namushevarda, Mekutnoda, Tanarceni, Arme Kutnoda, Ugulavazada, Zarkuzaga. Anu Mihebuli, Otsiatasi, Dan Robert, Datasturebulia. Tab Telma Sakartulumicis, Sajelchoe Maske. Chudmetiatasi Rogadavris, Verdava Sabutetsaro. Sasamaklos, Gadat Badruba, Polaj of Kosharis, Ertnari, Sasamaklos, Ara Intercepts, Simatla Ara Intercepts, Pulisam Momaluba Intercepts, Zola Politurpa on Ponentebis. Coalizii შემწირველების დაჯერიმებასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ არც აუდიტის სამსახურში და არც საქალაქო სასამართლოში. Ქართული ოცნების დაჯერიმებული მომხრეები განაჩენს ჯერ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ, საბოლოოდ კი საქმის სტრასბურგში გაგზავნა იგეგმება.